დედა ისეთი მაწვნის სუპი გავაკეთე, გაგიჟდებით. თინა ხო შეჭამ შვილო შენსა? მე თიკო მქვია და მაწვნის სუპი არ მიყვარს. იმიტომ რომ ჩემი გაკეთებული არა გაქვს შვილო ნაჭამი, ისეთი გემრიელია სოფლის მაწვნით. აუ ამან ერთი ზღვიტი და რო გვაქვს გამოძახებული KFC. სიტყვა არ დაგცეთ არც ერთს. და რო უთხრა ანასტასია რომ ქეშბექი იყო და მაგიტო გამოვიძახეთო. პლუს ბარათი თუ ხო დღეს და ხვალ 50%-იანი ქეშბექი ვოლტზე KFC-ს თუ გამოიძახებ. ხო აი მზებებო გაიგებს ეგ რო უთხრა. არც ვოლტი არ იცის რა არის, არც KFC და არც ქეშბექი. გოგო, მაწვნის სუპიც რო ვჭამოთ და მერე ბურგერებიც ვერ გავქაჩავთ? აბა რას ვქაჩავთ ერთი გამაგებინეთ? <laughs> ერთმანეთს ვეჯიბრებით ვინ უფრო მეტ მაწვნის სუპს შეჭამს. თიკო ხო შენ პლუს ბარათით გადაიხადე? მაგაზეა ხო იცი კიდე 10 ლარიანი ქეშბექი, ვოლტზე დაგიჯდება. ხო მე ისედაც მაგით ვიხდი სულ. გოგო 20 ნოემბრიდან თვის ბოლომდე კიდე აქციაა და ვოლტიდან თუ გამოიძახებ KFC-ს 5 ლარია ქეშბექი. ოკეი, დღეს თუ გადავრჩით, მერე ჩვენი გადარჩენის ამბავში გამოვიძახოთ კიდე. ისა მზად არის მაწვნის სუპი გოგოებო, მოდით რა. მოკლედ მაწვნის სუპებს ვაქცევთ უნიტაზში. ოღონდ ძალიან ჩუმად. საითაოდ გავდივართ ჩემი ოთახიდან შევდივარ ტუალეტში და ვაქცევთ. გასაგებია? გასაგებია. პირველი მე წავალ. მიდი აბა შენიცი. აუ, კალიდორში ჩაიხლიწა. რა მოხდა? ვაიმე, კედელზეა მაწვნის სუპი გადასხმული. რანაირად წაიქეცი ბიჭო? ვაიმე, რა ლამაზად არის გადასხმული, ისე უყურე რა.